მეზღვაურები პირველი იანვრიდან განახლებული მეზღვაურის წიგნაკითა და კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტაციით სარგებლობენ. ახალი სერტიფიკატები დამცავი შრეების საშუალებით მათ გაყალბებასაც გამორიცხავს. სამუშაო პასპორტი ორგანიზაციის 2003 წლის კონვენციის შესაბამისად გაიცემა. თითოეულ მეზღვაურს განახლებული წიგნაკის ასაღებად 10 სამუშაო დღის ვადაში 95 ლარის გადახდა მოუწევს. პროექტის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ სახელმწიფო სერვისების გამითარების სააგენტოს დახმარებით განახორციელა. მათი თქმით, სამუშაო დიპლომი აქამდე ყალბდებოდა, ახლა ეს შეუძლებელია. ალბათ იყო გაყალბების საშუალება და ეხლა არის ყველანაირად დაცული ეს პასპორტი, რომელიც გაგვიადვილებს უფრო დასახმებას გემზე და უფრო მოგზაურობას. ეს სერტიფიკატები ადრეც გაიცემოდა, უბრალოდ ხარისხი, სერტიფიკატების ბეჭდვის ხარისხი, თვითონ სერტიფიკატების მატერიალის ხარისხი იყო ძალიან დაბალი, რაც საშუალებას იძლეოდა ამ სერტიფიკატების და მოწმობების გაყალბების. ამიტომ ჩვენ ვალდებულნი ვიყავით შეგვეცვალა მიდგომა ამ საკითხის მიმართ.